დღევანდელ კონფერენციაზე, რა თქმა უნდა, მთავარ განსახილულ თემას ევროკავშირის გაფართოება წარმოადგენდა, თუმცა ამავდროულად განიხილეს ის გეოპოლიტიკური საფრთხეები, რომლებიც შეიძლება რომ მოიტანოს და მოხდეს გაფართოების შემდეგ. ამავდროულად კი ასევე კონფერენციაზე მოწვეულმა სტუმრებმა ისაუბრეს სამი ქვეყნის, უკრაინას, მოლდოვასა და ასევე საქართველოს დიფერენცირებული ინტეგრაციის შესახებ და აღინიშნა, რომ ახლა ევროკავშირი დგას დილემის წინაშე, გააგრძელოს ევროკავშირის გაფართოება თოების სწრაფი პროცესი გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, თუ პირიქით დაელოდოს ამ ქვეყნების მიერ განხორციელებულ ფუნდამენტურ მეთოდებს. და აი სწორედ აი ამ ნაწილში ისაუბრეს სამი ქვეყნის დიფერენცირებულ ინტეგრაციასთან დაკავშირებით და აღინიშნა, რომ შესაძლოა სწორედ ეს იყოს საუკეთესო გამოსავალი ამ ქვეყნების ინტეგრაციისათვის, რადგან ამ შემთხვევაში ეს ქვეყნები იქნებიან ნაწილობრივ წევრები ევროკავშირის, თუმცა მაგალითად არ ექნებათ უფლება, რომ გადაწყვეტილ ლების მიღების პროცესში მიიღონ მონაწილეობა, მაგრამ ამავდროულად აღინიშნა ისიც, რომ ეს მეთოდი შესაძლოა იყოს მასტიმულირებელი ამ ქვეყნებისთვის, რომ მათ გააგრძელონ რეფორმები და განახორციელონ ისინი უმაღლეს დონეზე, ხოლო შემდეგ კი უკვე მიაღწიონ საბოლოოდ სრულ წევრობას. და ამავდროულად ასევე ისაუბრეს იმასთან დაკავშირებით, თუ რა უსაფრთხოების გამოწვევების წინაშე დადგებიან ეს ქვეყნები იმ შემთხვევაში, თუ ისინი ევროკავშირის სრულ წევრობას მიაღწიონ. და ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ მოვისმინოთ ეს კომენტარები. ევროკავშირის გაფართოება დღეს წესრიგში გეოპოლიტიკური მიზეზების გამო დგას. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში დასავლეთ ევროპის ქვეყნები რუსეთის ფედერაციას საფრთხედ არ აღიქვამდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი ზუსტად ორი წლის წინ, რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ შეიცვალა. ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა თანდათანობით გაიაზრეს, რომ უსაფრთხოების გამოწვევები არსებობდა. რა თქმა უნდა, პოლონეთი და ბალკანეთის ქვეყნები დიდი ხნის განმავლობაში ამბობდნენ ამას, მაგრამ მათთვის მოსმენა არავის სურდა, მაგალითად გერმანიისა თუ საფრანგეთის მთავრობებს. ეს ყველაფერი შეიცვალა, მაგრამ საზოგადოება თანდათანობით გამოდის შოკის ფაზიდან. ამასთან კი ადგილობრივი პოლიტიკური პრობლემები იჩენს თავს. მაგალითად, გერმანიაში რუსეთიდან მომდინარე საფრთხე ქვეყნის დღის წესრიგში მდგომი გამოწვევების მეშვიდე ადგილზეა. ერთი წლის წინ კი პირველზე იყო. ამიტომ ფიქრობ, რომ გაფართოების პროცესი დიდ დროს წაიღებს. Geopolitics and the pictures that people saw integrating those countries. ამ ქვეყნების ევროკავშირში გაწევრება არ იქნება სწრაფი და უმტივნეულო პროცესი. ეს დამოკიდებული იქნება ამ ქვეყნებსა და ევროკავშირში გატარებულ რეფორმებზე და იმაზე, თუ რისი გაკეთება შეუძლიათ მხარეებს ერთად. ამავდროულად ჩვენ უნდა განვიხილოთ დიფერენცირებული ინტეგრაციის კონცეფცია. შესაძლოა კანდიდატის სტატუსსა და სრულ წევრობას შორის რამდენიმე ეტაპი იყოს. ეს არ იქნება ევროკავშირის გაფართოების ალტერნატივა, მაგრამ მეტად გაწევრებისგან გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. სწორედ უსაფრთხოების გამოწვევებთან დაკავშირებით საუბრის დროს დაისვა კითხვა, უნდა ელოდოს თუ არა ევროკავშირი საქართველოსგან, რომ ის მალე მოაგვარებს დემოკრატიასთან დაკავშირებულ პრობლემებს, როდესაც მისი მთავარი საფრთხე არის რუსეთი, ქვეყანა, რომელსაც მისი ტერიტორიების 20% აქვს ოკუპირებული და ამავდროულად ჰიბრიდულ ომს აწარმოებს საქართველოში. და ამასთან დაკავშირებით ითქვა, რომ რეფორმების განხორციელება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოზე არ არის დამოკიდებული და ამ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ გათვალისწინებული იყოს ამ ქვეყანაში არსებული უსაფრთხოებასთან დაკავშირებული გამოწვევები. If you look at the situation, თუ უკრაინის სიტუაციის მიხედვით ვიმსჯელებთ, რომელიც ჯერ ისევ ომშია, საქართველოსა და მოლდოვასთვის უსაფრთხოების საკითხი მთავარი საზრუნავია. მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ სანამ საქართველო ევროკავშირის წევრობისთვის მუშაობს და ცვლის კანონმდებლობებს, ხალხმა უნდა იცოდეს, თუ როგორია მდგომარეობა უსაფრთხოების მხრივ ამ ქვეყანაში. ამ მხრივ მეტი თანაგრძნობა უნდა გამოვიჩინოთ, რადგან აქ უფრო მეტი სირთულე იჩენს თავს და მოთმინებაა საჭირო. უსაფრთხოების გამოწვევებს ევროკავშირის წევრობა დროსთან ერთად მოაგვარებს. Of the security situation in this country. I think the უსაფრთხოება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა იყო ევროკავშირის გაფართოებისთვის. პრობლემა ის არის, რომ ევროკავშირის ამ უსაფრთხოების უზრუნველყოფა არ შეუძლია, რადგან ეს არ არის თავდაცვის ორგანიზაცია და ამისთვის არ შექმნილა. ეს საკითხი ნატოს ეხება. ვფიქრობ, მომავალში ევროკავშირის უსაფრთხოების შესაძლებლობების განვითარება თავარი გამოწვევა იქნება, რაც ამ დროისთვის ამ ქვეყნების ნატოს წევრობას ან უსაფრთხოების ორ მხრივ გარანტიებს ეყრდნობა. To also develop a
kind of security capacity. The security challenges are very prevalent. უსაფრთხოების გამოწვევები ყველგან არსებობს. ჩვენ არ ვიცით რა იქნება მომდევნო კვირაში. ეს საკითხი ცოტა არ იყოს ბუნდოვანია. მაგრამ ვფიქრობ, რომ რაც ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა, მათ შორის გერმანიამ, გაიაზრეს არის ის, რომ ამ საკითხს სერიოზულად უნდა მიუდგეთ და მხოლოდ ფულით არ გადაიჭრება. ამ პროცესში საზოგადოებაც უნდა ჩავთოთ და აუხსნათ მათ თუ რატომ არის გაფართოება მნიშვნელოვანი. საქართველოსთვის და სხვა კანდიდატი ქვეყნებისთვის უსაფრთხოების გამოწვევები ძალიან ძიმეა. მათთან ერთად ევროკავშირისთვისაც. პრობლემა ის არის, რომ გაფართოების პროცესი არასოდეს ყოფილა ძალიან კარგად მორგებული არც ევროკავშირის და არც კანდიდატი ქვეყნების უსაფრთხოების საჭიროებებზე. რა თქმა უნდა, ეს უნდა შეიცვალოს. უკრაინაში მიმდინარე ომისა და საქართველოს და სხვა კანდიდატი სახელმწიფოებისთვის არსებული სტრატეგიული საფრთხეების გამო. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ევროკავშირის გაფართოების პროცესი არ არის მარტივი პროცესი და ამას შეიძლება საკმაოდ დიდი დრო დასჭირდეს, თუმცა ამავდროულად აღინიშნა ისიც, რომ იაზრებენ იმასაც, რომ კანდიდატი ქვეყნებისთვის საკმაოდ შრომატევადი არის მოთხოვნებისა და რეკომენდაციების შესრულება, თუმცა ითქვა ის, რომ ახლა ევროკავშირი ცდილობს, რომ იმაზე უფრო მეტად სწრაფად წაიყვანოს ევროკავშირის გაფართოების პროცესი, ვიდრე ეს ოდესმე მომხდარა.